შემაჯამებელი შეხვედრა გამართა ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა უწყების წარმომადგენლები 2025 წელს საგადასახადო და საბაჟო კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებებისა და დაგეგმილი სიახლეების შესახებ გაცნობის მიზნით დაინტერესებულ პირებს შეხვდნენ. შეხვედრის შემდეგ მეორე ნაწილი უკვე პანელურ დისკუსიას დაეთმო. მოწვეულ სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ მათთვის აქტუალურ კითხვებზე მიეღოთ პასუხები. დეტალურად გაეცნოთ საგადასახადო და საბაჟო მიმართულებები. საბაჟო მიმართულებით გაეცნო ახალი კომპიუტერიზებული სატრანზიტო სისტემა NCTS, ასევე ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის სტატუსის შესახებ და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები. შეხვედრა წარიმართა აქტიურ რეჟიმში, იყო კითხვა-პასუხები, იყო შენიშვნები ბიზნესის მხრიდან. შეხვედრის განმავლობაში შემოსავლების სამსახურის თანამშრომლების მიერ წარდგენილი იყო წლის განმავლობაში უწყებაში განხორციელებული ცვლილებები, მათ შორის საგადასახადო და საბაჟო კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებები, ასევე ახალი მეთოდური მეთითებების შესახებ ინფორმაცია, დანერგილი სერვისების მომავალი პრიორიტეტების შესახებ ანგარიში, მსგავსი ტიპის შეხვედრები ბიზნესთან და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან უფრო მეტად ინტენსიური კომუნიკაციის რეჟიმში, რა თქმა უნდა, კვლავ გაგრძელდება.